იმისა, უნდა ვიცოდეთ, რომ მეგობრობა უფლის რთული საქმეა, იმიტომ რომ უნდა ემეგობრო ამ შემთხვევაში ჯვარცმულ უფალს. აი ღმერთი, რომელიც გამოავლენს თავის ძლიერებას, თავის საფრთხო ძლიერებას, ადვილია მასთან მეგობრობა. იმიტომ რომ ის არის ყოველად ძლიერი, ყველგან ყოფი, ყველაფერი შეუძლია, ვერავინ მას ვერაფერს დააკლებს, მაგრამ ჯვარცმული ქრისტეს ერთგულება და მეგობრობა რთულია, იმიტომ რომ ქრისტეს თავისი განსასწრებელი აქვს, თავისი ტკივილები აქვს, ხო? ამ განსასწრებში რომ უერთგულო მას, ეს ნიშნავს იმას, რომ ჯვარზე უნდა გაყვებას, ეს ნიშნავს იმას, რომ ეს არასოდეს მიატოვო, უნდა იყო მარად მისი ერთგული და ეს ერთიორად რთულდება ამ საქმის აღსრულება მაშინ, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ ამას სოფლის ძლიერება ომი გამოუცხადეს ქრისტეს, დაუპირისპირდნენ მას, მოინდომეს მისი მოკლა, მოინდომეს მისი ჯვარცმა, იდევნებოდა ქრისტე ამას სოფლის ძლიერთაგან და გარდა ამისა ქრისტეს სიმართლე იყო მიწასთან გასწორებული და შეურაცხყოფილი. ამიტომაც ერთიორად იყო რთული.